გაიხსენე სანამ მოწმუნე გახდებოდი, სანამ ღმერთი დაუმსახურებლად გიპოვი და რა იყავი? Da mere ღმერთმა რო გიპოვა და იესო ქრისტეს ღმერთობის ცოდნა რო შემოვიდა შენს გულში, მერე რა პროცესები დაიწყო შენს ცხოვრებაში და გაიაზრე და მიხვდი რომ ეს იმიტომ მოხდა რომ შენთვის მოვიდა სამყაროს ტრანსცენდენტული შემოქმედი ღმერთი და შენთვის შენი ცოდვების გამო მოკვდა საშინელი ტანჯვით. Და რატო გიკვირს? Აი რა გადაიხადა? Ანუ ღმერთმა შენი ადამიან კიდე გადარჩენას თავი დავანება. ადამიანს რო დამსგავსებოდი, აი ადამიანს რო დამსგავსებოდი, სამყაროს გალაქტიკების შემოქმედი მოვიდა ადამიანად და შენს მაგივრად მოკვდა. Რამხელა მადლიერება უნდა გქონდეს და როგორ უნდა გესმოდეს ახლა ეს სიტყვები, ხო? Რომ სასყიდლი წყიდული ხარ, რა არის გადახდილი შენ რო ადამიანი იყო? Შენში გადახდილია ღმერთის სიკვდილი და ღმერთის ტანჯვა. Აი ამაშია საქმე. Სასყიდლი წყიდულ ხარ და მე გააგზელებს პავლე მოციქული, ადიდეთ უკვე ღმერთი ხორცითა მაგითა თქვენითა და სულითა მაგითა თქვენითა, რომელი იგი არს ღვთისა. გესმის და რა გამჩება მე მადლიერების გარდა? Და მადლიერება რაში ვლინდება? მთელი ჩემი არსებით ღმერთი ვადიდო. გესმით? იდიდოს ჩემგან, ჩემი სიტყვით, ჩემი საქმით, ჩემი გამოხედვით, ჩემი დაძინებით, ჩემი გაღვიძებით, ჩემი ჭამით, ჩემი სუნთქვით, ჩემი ქრისტიანობით, ჩემი მღვდლობით, ყველაფრით ქრისტე იდიდებოდეს. Თა თუ ეს არ გავაკეთე, მე მაინტერესებს რისი ღირსი ვარ. გესმით? Აი ეს არის რწმენა, ეს არის რწმენა.